თითქმის 1000 დაინფიცირებული ბოლო ერთ დღეში და შეზღუდვების ახალი ტალღა. მთავრობის გადაწყვეტილებით ხვალიდან ორი წითელ ზონაში თბილისსა და იმერეთში რესტორნებისა და განსართობით დაწესებულებების მუშაობა 22 საათიდან აიკრძალება. პრემიერ-მინისტრმა შეზღუდვების ახალი ტალღა მკვეთრად მომატებული შემთხვევებით ახსნა და გამოთქვა ვარაუდი, რომ უახლოეს დღეებში ინფიცირებულთა რიცხვი 1000 გადააჭარბებს. თბილისში და იმერეთში ხვალიდან რესტორნების და ყველა გასართობი დაწესებულების მუშაობა შეიზღუდება 22 საათიდან. და ეს არის ის გადაწყვეტილება, რომელიც მოგცემს მხოლოდ და მხოლოდ იმ შესაძლებლობას, რომ ვირუსის გავრცელების სისწრაფე შევანელოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ არანაირი მძიმე სისტემური შეზღუდვები, სისტემური ლოკდაუნი ქვეყანაში არ იგეგმება. ეს მართლაც ასეა. ამიტომ ჩვენი ძირითადი სტრატეგია დღეს არის წერტილოვანი შეზღუდვები, რასაც მიუყვებით და ვახორციელებს. ინფიცირებულთა რიცხვის რეკორდულად მაღალი მაჩვენებლის ფონზე საქართველოს მთავრობის მეთაური მოსახლეობას ამშვიდებს და ჯანდაცვის სისტემის მდგრადობაზე საუბრობს. გახარი ამბობს, რომ ამ ეტაპზე ჰოსპიტალური სექტორი დაინფიცირებულთა ნაკადს უმკლავდება, თუმცა ვირუსის მართვის პროცესში გარკვეული სახის ხარვეზები მაინც არსებობს. პრემიერ-მინისტრი დღეს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შესაძლო გადადების საკითხსაც გამოეხმაურა და თქვა, რომ ეს ამ ეტაპზე არ განიხილება. ყველანაირი სპეკულირება ინფიცირებულების რაოდენობის ზრდაზე, ან შემდგომ სამედიცინო სექტორის მზადყოფნაზე, ან საწოლი ფონდის საკმარისობაზე, ეს არის უკიდურესად მიუღებელი და ამორალური. ღიად გეუბნებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს გვაქვს 919 შემთხვევა, უახლოეს დღეებში დიდი ალბათობით ჩვენს გადავაბიჯებთ 1000 და ეს ზრდა გაგრძელდება. მაგრამ ჯანდაცვის სისტემა იმ ახალი მიდგომით, რომელიც ჩვენ უკვე გეგმაში შეტანილი გვაქვს და ავამუშავეთ, ამ დარტყმას გაუძლებს. რამდენიმე თვიანი იძულებითი საკარანტინო რეჟიმის შემდეგ ჯანდაცვის სისტემა პროტოკოლს ცვლის და საქართველოს მოქალაქეებს ახალ პირობებს თავაზობს. ყველა იმ მოქალაქეს, ვინც საზღვარზე PCR ტესტ წარადგენს კარანტინის ნაცვლად, სახლში წასვლის უფლება ექნება. პრემიერმა უკვე დაწესებულ შეზღუდვებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ 19 ოქტომბრიდან უნივერსიტეტებში სწავლება განახლდება, აჭარაში კი საზოგადოებრივი ტრანსპორტი მუშაობას განაახლებს. დღეს ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მას შემდგომ, რაც დაემატება და გაიხსნება ახალი ფრენები, დამატებითი ფრენები საკარანტინო სივრცეებში შემოსული ჩვენი მოქალაქეებთან მუშაობა და მათი კარანტინში გადაყვანის სქემა შეიცვლება. ყველა ჩვენს მოქალაქეს, რომელიც ბრუნდება სამშობლოში და თან ექნება PCR ტესტი, მას საკარანტინო სივრცე აღარ დაჭირდება, ექნება შესაძლებლობა გადავიდეს თვითიზოლაციაში. ჩვენი გეგმის თანახმად უმაღლეს სასწავლებლებში უნდა გაგრძელებული იყოს სწავლა 19 რიცხვიდან და ეს გადაწყვეტილება რჩება ძალაში. კორონავირუსის რეკორდულად მაღალი მაჩვენებლის ფონზე დაიწყო გრიპის ვაქცინის შემოტანა, რომელსაც უახლოეს კვირებში მთელი ქვეყნის მასშტაბით გადაანაწილებენ. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, რომ ვაქცინის რაოდენობა საკმარისზე მეტია, თუმცა მისი მიღება პირველ ეტაპზე მხოლოდ რისკ ჯგუფებს შეეძლებათ. შევიძინეთ, უპრეცედენტო რაოდენობა გრიპის ვაქცინის, ეს ბატონმა პრემიერმაც მოგახსენათ, ეს რაოდენობა აღემატება სამჯერ იმას, რასაც საქართველო წინა წლებში მოიხმარდა და წინა წლებში ჩვენ ხშირ შემთხვევაში გვქონდა არ გამოყენებული გრიპის ვაქცინა, ვინაიდან ის პოპულარობით საქართველოში არ სარგებლობდა. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ გვქონდა მოლოდინი, რომ მოთხოვნა გაიზრდებოდა, ჩვენ შევიძინეთ სამჯერ მეტი რაოდენობა, ვიდრე ამას გეგმავდით ყოველწლიურად. კორონავირუსის საქართველოში გავრცელებიდან 8 თვის თავზე ქვეყანა შემზღუდა ღონისძიებებს ისევ უბრუნდება და არ არის გამორიცხული, რომ ეს ნორმები კიდევ უფრო გამკაცრდეს. პრემიერი კი ბიზნესს მიმართავს და მოუწოდებს დისტანციურ რეჟიმზე გადავიდეს ყველა ის სამსახური, ვისაც ამის საშუალება ექნება.